შუადღემ შედობისას გრძელდება გადაცემა შუადღე ქუთაისში აკოსთან და მარიტასთან ერთად ტრადიციულად თოთხშაბათის რუბრიკა კრეარტივს მასპინს ლოქს შუადღე ქუთაისში და ელისო გეგენავა სალამი როგორ ხარ? გადასარეგანწყობაზე როგორ წყობს ალბათ ჩავიძღვინოს ამსახურება. ჩავი ღვინის დამსახურება გოგო. ხო ეს მიხთავ მგონი ნამი 4 წუთი და მომხარიყო. და ჩვენ გავაკეთეთ ქალთევზებს ეგრეთ წოდებულ რუსალკებს. მე ვეცადე რომ დამეხატა რუსალკა და ახლა ვჭრი რომ გადავიტანო ჩვენ რუბელზე. მე რა გავაკეთე ელისამენტ ხარ? შენ ძალიან მშვენიერი საქმე მოგიძებნე დღეს. ჩვენ წინა გადაცემაზე გავაკეთეთ რა ქვია მას არ ძალიან ახმაყურებელს. ეს არის ხო, სარწეულას კამი. სარწეულას კამი. ატო დაგიფერადებს რაკო რაც თავი მახსოვს ითხოვს რომ ეს კამი ჩვენ გავაფერადოთ. ამიტომ დღეს აკო დავასაქმე და გააფერადებს ამ ჩვენ სკამს. აკაკო. ეს არის ჩვენი სკამი. ოკეი. საფერადებლებიც და ფუნჯებიც და ასე შემდეგ. კარგი, ესე იგი როგორც ჩვენ მითხარი, სანამ ამაზე ვისაუბრებთ, ფუნჯი უნდა დავასვათ წყალში, შემდეგ უნდა ყველაფერში შევშველ და შემდეგ უკვე მიცე ფერი. ოკეი. მე ამასობაში აქ გამო. როგორ ფერებს ვაძლევ ისე როგორც ფერები. შენ როგორც გინდა, არ გიჭრები, შეიძლება დამოუკიდებლად იმოქმედო. შენ ვიცი რომ ძალიან გყვარს ფერადი, ამიტომ მანდაც ძალიან დიდი არჩევანი. კარგი, მადლობა. მე ვეცადე რომ ეს გამომეჭრა, ხელით როცა ვხატავთ, შეიძლება არ გამოგვივიდეს თანაბარი ორივე მხარე. ამიტომ მე გავაკეთე ცალი მხარე ჩვენი ქალთევზასი და ვეცდები ახლა ეს ქალთევზა ქალთევზა შემოვხაზო რუბელზე. აჰა. და დავხატო ისე, გამოვჭრა ისე. ნახეთ, ეს არის ქალთევზას ნახე ორი მხარე. ხო. ახლა დავადებ ჩვენ რუბელს, ეს გავაკეთე ესკიზი მაინც რომ არ შეგვეშალოს. და გამოვჭრით ახლა ჩვენ ამ ახლა არა ისე ეკრანზე რა უშნოთ ჩანს მე მარცხენა რო ვარ და მარცხენა ხელით რო მუშაობ. ფათაშორის მარცხენა ხელი ვისაც არ განვითარებული იმას მარცხენა სფერო აქვს ტვინის განვითარებული ასე რომ ჩემოაკო. ეგ კარგია? კი. როგორც მარჯვენა ტვინის სფეროს აქვს როგორც ვიცი ძალიან ბევრი დატვირთ და ასე აქვს მარცხენა ტვინის სფეროსაც. ყველაფერში ისა გათვითცნობიერებული. ხო, ახლა ვეცდები რომ შემოვჭრა ჩვენი ქალთევზა აი ესე. თქვენ თუ მყავთი გააკეთებთ ამ მას რა ქვია ნახევარ მხარეს უფრო აღარ გაგიჭirdებათ, ახლა მე ჩვეული ვარ თავს უფლება მე ვეცი რომ უბრალოდ თაბახის ფურცლით გამომეჭრა. ესე ერთი თხოვნა მაქელის რამერად გამოგვივა რომ ეს დროებით მოუხსნათ. თუ არ გამოგვივა. კი, როგორ არა, გამოგვივა და შეგვიძლია დავაბათ მერე ისევ. შეგიძლია რომ მომეხმარო რომ არ დავაზიანო. ერთი წამით აკვა იმას გამოჭუთი რომ გამექცევა და იმიტომ რომ არ ისა მინდა რომ კარგად შევღებო. ხო, მესმის, ერთი წამით, სულ ერთი წამით. ეს ხელს ხوار მიშლის არ მიშლის. ესე. ახლა ხელების მხარეს და თავის მხარეს გამოვიყვან. აქ უნდა იყოს თხილად, იმიტომ რომ შეიძლება გავიგუშტეს. აი ესე. ეს ნივთ ახლა ხო ვამუშაებ ამ ნივთს და უკვე პარალელურ რეჟიმში ძვირდება. აჰა. ანუ თან შენ გაკეთებული როცა არის გაძვირებული აკო. ხო. ხო. აი ესე ნახეთ. ეს გაუჭრეთ, ეს იყო შეერთებული, თავს დავაპატარავებ ახლა. აჰა. აი მეჩედით. აი ესე. ნახეთ. გამოვიდა, მსგავსი რომ თავი აქ არასწორად ნახიტიანი ვით, ამიტომ ეცდები რომ გამოვიყვანო და არ გამიფუჭდეს თან პარალელურად. აჰა. აი ესე. დაუკისრო ქალთევზა როგორ გამოგვივიდეს. ხო, რა ქვია? ახლობით გამოვიდა ჩვენი ქალთევზა. ამ ქალთევზას არიელი ქვია თუ? რაც გვინდა ის დავარხათ, მათ ხო ეს მომეხმარება ესენი მოხსნა. თქო ფრთხილად ხელი არ დაისვა. არაუშავს მიჩეული ვარ. და მე როგორც ვიცი, თევზები უნდა დავხატო, ხო? ფუნქციები დაგჭირდება რამეში. აა, შეგვიძლია გამოიყენო თევზები, აი ესე აკო. და ამას ცალკე გავაფერადებ იმას. და ბატონო და შემდეგ უკვე ავაწყო. ეს არის ჩვენი ქალთევზა. მოდი ხელებს გავუხსნი, არ გავუხსნი. მას თავი არ მომწონს ამ ჩვენი ქალთევზას, მაგრამ ეს კუთხეში თავი აქვს. ქალთევზა როგორც ვიცი, ლამაზი უნდა იყოს. აღგენაში ისო. ხო, ნახეთ. ჩვენ შეგვიძლია ხ გავაკეთოთ, გავლამაზოთ ამას ქვედა მხარე. აქ გვაქვს ჩვენ სხვადასხვა ფერის თეკები და რა ზომის უნდა იყოს ეს თევზი? მაგაზე ოდნავ დიდი. კიდევ უფრო დიდი? კი. ხო. ახლა ჩვენ შეგვიძლია ესენი ძალაშია ჩვენი საახალწლო იდეა რომ შემდეგ ესენი გავყიდოთ და დავეხმაროთ ადამიანებს ამ ნამუშევრებით, ხო? კი. ძალაშია, იმიტომ რომ ერთხელ გიდება.
მე ხა ვეცდები რომ ჩვენი ქალთებსაც კაბა გავალამაზო და ესეთი მგვარი რაღაცებს გამოჩნდა დავაწებებ. მერე გავუკეთებ თმებს, საკიდებს, ამასობაში მარი მომიხმარება და თევზებსაც გამოჩნდა. რამდენი ცალი თევზი ჭირდება? 2-3 გამომიჭერი. ცალი კიდე გავაკეთებ რამდენიმე. ამეცარემ ჩვენი მსვლელი წება ჩართული გვაქვს. აქ გვაქვს ატლასის ლენტები, თმებისთვის მოტანილი ძაფი. რაღაცა ზუმის. დრო შეხობი დარეკვა რა არის. რუსთავი რომ რომ მოხდაკო, იცი სვანეთა რომ დაურეკე, ეს უკიყურებს პირდაპირ. ისე ალბათ იყურებს და უპასუხეო. ხო ეხლა ნახეთ, ჩვენ ახლა გავაკეთეთ ჩვენი ქალთევზა, ეს მხარე. ახლა ვეცდები რომ როგორ ნუ შეგვიძლია დაგვარათ ჩვენ ქვედა ნაწილი გავულამაზოთ ჩვენ ქალთევზას. ამისთვის დაგვეხმარება ჩვენი ამის გასაკეთებლად დაგვეხმარება ჩვენი სილიკონის წებო. ნუ აქ რაღაც ფორმებს დავაწერებ, ეს თქვენი სულის მიხედვით შეგვიძლია. იცი რა მაინტერესებს ეს ხოლმე ძალიან ნევამუშაო? არა, რა გინდა ხოლმე ჩქარა? ხო რაღაცა მგონია რომ გამომდის. გამომდის, აკო გამომდის. ნუ ყოველ შემთხვევაში თავს იმედებ და ვიმშვიდებ რომ ყველაფერი კარგად არის. ყველაფერი კარგად არის, აკო. ოკეი, ახლა მინდა ფერები, იმიტომ რომ ფერების არჩევანი ჩვენ მან. კი ბატონო, ეს უნდა გავწმინდო რომ ეს ფერი არ გადავიდეს, ხო? ხო. ხო, ეგრე მასწავლე. კი. აჰა. და მინდა აი ეს ფერი ჯერჯერობით. ეს სკამი ახლა გამოა ისეთი ფერის როგორც უნდა იყოს ჩემი კაშტი. ხო. აჰა, კარგი სამახსოვრო ფერებს. იცი რა, ხო, ანუ ეთერს გავცავებთ ახლა მე და ელისო რომ კაშს გაგიკეთებთო. ხო და ხო არ გიდა რა ბარ მეთერში გააკეთე. მე მოვასწრებთ რომ დიდი სიამოვნებით. და ამიცხოთ და რაღაცა 1-3 თვე ექნება სამუშაო თემები ეთერში. ვიდრე ჩემთვის საკმარისია არ. არა, საეთერო მიგულისხმე. რა თქმა უნდა, ხა ტაშის რო საეთერო მიგულისხმე თემები გვექნება 1-1 და იგივე აღარ. და ზამთრისკენ იქით უფრო გასწავლეთ მარტივად როგორ გავაკეთოთ ძაფების ხელი ძაფისგან ტაშნი ახლა გასწავლეთ. აა შესაძლებელი. ასე მარტივად. ერთხელში შეიძლება გაკეთოთ. ეხლა მე ვცდილობ ეხლა ეხა არა ეხლა მე ვცდილობ გავაკეთო ჩვენ რუსალაჩკას. თუ მაინდა მაინც ახლა. ხო, ახლა შეიძლება ეს ფორმა გამოვიყენოთ. შევკრავო, შემდეგ არ გამექცეს. ნახეთ, გადავკეცე რამდენიმე ფაცაფი. აი მე ვერ ვწავლობ ეხა მაგ რუსალკის გაკეთებას, იმიტომ დაკავებული ვარ და ვერ გიყურე. კი ბატონო. რა გავაკეთე ხე? მე. მე ხატრობით ვარ დაკავებული პირველ ცხოვრებაში. ხო, შენიერი რაღაცა. რაკაია ჩვენი მეგობარი მხატვრები ვარ გიყურებენ. ანუ ახლა ვაფერადე. ჩვენი მეგობარი მხატვარი რო იყოს აქ სტუდიაში, მე ეს არაფერ მეწუნეთ, ბევრ რაღაცა დავახატინებით. ნახეთ, ეს არის უკან ახალი როგორც მოხდა ჩვენი ქალთევზასი. უკან თვებს უკეთებ, ესე. ეს ქალთევზაა? ну შეიძლება კაცებზე იყოს, არ არის ის როგორ ფანტაზია გიმის მიხედვით გამოიმას. რაღაც ქალთევზები ხო რაღაც ბავშვ რამბებში წარმოგვიდგენენ ძალიან ლამაზები და რა გინდა ჯერ ახან შენ არაკეთებ, არ არის ლამაზი? აა გულხედავ ჯერ ახან, ну ჯერჯებით არ ჩანს რომ ძალიან ლამაზი. ეს გამოვა, ეს არის მსჯელო წინასწარ. ჩემი დავიწე აკოს გაფრაზებისგან. აკო ეს ჩემი მივიწე არ გაპატიებ. ასე ჩემ ბატი არა. კი. ხო. ეს ამათი გაფერადებაც ხო შეიძლება თუ დასრულდება? ეს შეიძლება ფერადი თექის ეს ნაჭრები გვაქვს აქ ჩვენ და სხვადასხვა. და წინა გადაცემაზე ჩვენ გავაკეთეთ ჩიტუნები, სადარი ჩიტუნები? ხო, აქ არის დასაკიდებელი ამ ქალთევზასაც და მაგ თევზებს დავკიდებთ ერთ ატლასის ლენზე და ესეც დასაკიდებელი იქნება ბავშვის ოთახისთვის ან დაბადებისთვის. შემდეგ რაღაც დავარქვათ, გაცილებას ბაობაბიან რაღაც. ნატო შეიძლება ფარცი, მე ჩემ შვილის ფარცი ესეთი რაღაცა მქონდა დაკიდებული მის დაბადების დღეზე, რომ არ შეესაბამებოდა ბავშვს. არა, დედას მოწონდა. ხო, ნახეთ, თმებივით გამოგვივიდა უკვე. ესე ხა აქ გვაქვს ჩვენ ლენტები. მაგი და დავსვარე ზურფას პროცესორო. აი თეკაზე რას მეუნებოდი? თეკით შეგვიძლია გამოჭრა ეს თევზები, აი ეს დაადო და გამოჭრა ისე. ბატონო. აკურატო, მე ცუღლუტობ.
რატომაც არა? მე პირდაპირ გამოვჭრი. მე გავუვეცდები რომ ჩვენ ქალთევზას ნაცნავები გავუკეთო, რამდენად გამომივ არ ვიცი, იმიტომ რომ როგორც მეკურევთები არც ზეგძილი არ მაქვს და ნაცნავებს ერთად არ ვიკეთებ. არ გამოდის, ამიტომ ისე შევკრავ. ой თუ მაკრატელი არ ჭირდება ნათხოვ. აჰა. ათხოვეთ მარე სასწრაფოდ. ყველანაირი სტანდარტი მაგ დაცული გაღებვაში თქო რო გითხრათ, არა, მაგრამ ნუ ვცდილობ რომ რაღაც ფერადი იყოს. აკვარ არავინ არ ეთქო შენ პროფესიონალი მალიარი იყო მაგრამ. მალიარი. კარგი, მწვანე და სტაფილოსფერს რა მოხდება კიდე რა რა. იასამისფერი შეიძლება შევიო. არ არის მარტივი ამბავი, მინდა გითხრათ. ნახეთ, შეღება. რაღაც გამოისახა უკვე. აა, უი, რა საყვარელია უკნიდან. ხო, ეს უკნიდანა წინა შეგვიძლია შემდეგ გავაკეთებ, მეორე გავაკეთოთ და ეს კონცდან ხერდან გავაკეთოთ. ეს არის ზურგი ჩემობრუნებული ჩვენსკენ ქალთევზა, მამაკაცებს. შესაბამისად ისე დაიკიდება, დავკიდებ უბრალოდ. ხო, ეხლა რაფე წითელი გავაკეთოთ, რაღაც წითელი მიყვარს. ой ам цар сва мне пикеро ис иго рагас реквизити самушао реквизити у коментарот окей макратели шенга маре шенгина макце уква поди მეორე ქალთევზაც ეს გავაკეთოთ ზურგით ხან სახის ანუ ორს ხო ანუ თევზებს რამდენიმე გააკეთე მარი ეს კი უბრალოდ მაკრატელი აა მაკრატელი ეს არ გიჭრის არა არც ისე ცებში მოდის დიმარი ну им деле раме гачерит თქვენ თელ სეზონის განმავლობაში რომ დაიბლავა ალბათ წამოღებული რომ შიოს ნასწავლი მეთოდით გაგვე ლესა მაგრა და შენ იცი აკა ნემსი შეიძლება გავლესა შიო მასწავლა სხვათა შორის არ ვიცოდი ასე რომ ესეც შიოს მასტერ კლასი ხო კი ესე გამოვიდა რომ შენ ჩავიდე რომ მასტერ კლასი როგორ გავლესოთ მაგრატელი ნევსით ამართლა დაახლოებით შეგიძლიათ თეორიულად მითხრათ როგორ ხდება, იმიტომ რომ ჩემი მაკატლები სახში არც ერთი არ არის. მაგრამ თეორიაში ხარძლიერი. მე მგონი რომ მე არ ამილესავს არასდროს, მაგრამ ისე. ოღურებდი. როგორ უნდა გაუსვა? ან მაკრატეს მიჩადე ნემსი და უნდა ესე უნდა გააკეთე. თვითონ ჭრინევს. აა. თვითონ ჭრინევს და ამასობაში ჩვენი ესე რა ქვია, ნევს მაგნევსი მეთქი მაკრატელი ილესება. დედა кайიგე. ეს ხდება თურმე, რო იცოდე ესე ინფორმაცია. ეს რა პრობლემაა ხოლმე? მე მგონი ყველგან თან მარტო ჩვენთან კი არა. ზოგადად. მე ვწtildeობ მეორე ქალთევზა გავაკეთო, შეგიძლია თქვენ. მითხარით კიდე ერთი ფერი რომელი? მწვანე არის, ან მწვანე გაქვს უკვე. ყვითელი? ეს? ხო. ან ის მეორე. ეს, აა, უფრო ესე. ოკეი. კვერცხის გულის ფერი ყვითელი. კი ბატონო. მალე როგორ გამოგდის თევზების გაკეთება? შვენივრად. აი, ნორმალურად, მე მგონი. ოი. სიმპათიურები. ეს მეორე ქალთევზას და ერთი ვარდისფერი გავაკეთოთ. მოდი თუ შეგდე მომაწოდე ეს ვარდისფერი, ხომ მომაწოდებ? დაბმული. აჰა. ჩემი ყვითელი ცოტა გამოგდა. ხო? ხო, არა უშავს. თუ 4 გავაკეთო. არა, იყო 3. დაუკედოთ ისე რომ ერთი შუაში გავაკეთო და ქალთევზებს ერთად დავით და ქალთევზებს ისე. ეს საკმარისი იქნება. ეხლა ვწtildeობ თავი გამოვჭრა. აკო რაღაცა გაწუხებს. რამდენი რამე გაწუხე, მაწუხებს ეს უნდა უპასუხო. მე მე რა აკო? მიჩემილა დაგიხმარო აკო? მე ახლა ეს ყველაფერი ეთერში მოვყვე ხო მე ეს არა. მე ფსიქოლოგის ისა არ დამთავრე. სამსახურიდან გამაგდები და ალბათ. მე მაქვს მარტო რომ ფსიქოლოგი არ ვარ. მართან მე მარტო ეგნაკი. მგონი ყველა ადამიანი ვართ ჩვენი საკუთარ თავი. ეს პროდიუსერმა განსაკუთრებულად დაგვილაგა სტუდია და ისეთი სიბინძურეა უკვე ამ ყველაფრის მერე რაცა ხდება. შენი ცეცხლე რა მოვისმენე, მას ყველა თავის ფსიქოლოგია, ბავშვეუნება დედას რო დედაო ფსიქოლოგთან და სიარულეა და დედამ პასუხი გაცა საოცრად ეს ადეკვატური და სწორი რა. შენი ფსიქოლოგი დიდი კეტიაო. აჰ. საპარელი დედა. ძალიან. ხარ თბილია. აგრესიული. ყარნ რეაქცია რა გამიგეთა აი ეს კული გამიგეთა ეს რა ქალთევზა რომელსაც ვეცდები რომ როგორც ე ჩვენი წინა ქალთევზა კაბა გაულამაზოდნალ აქ გვაქვს ჩვენ ძალიან ბევრი არჩევანი თეთრი ვარდისფერი სტაფილოსფერი ცისფერი შავი და გვაქვს სამი თევზი რომელიც არის ყვი სტაფილოსფერი ცისფერი და ვარდისფერი ეს ფერთა გამა არის
ჩვენ ჩემი ფერთა გამაუნანახოთ. ჩვენიერი რა გინდა საზაფხულოს კამი გამოვიდა. მარი აი ეს მაკატა შენ მოგცემდა ფერადი ჩვენი თექებისგან შეგვიძლია პატარა წვრილი ისინი გამომიჭრა ოდნავ. პატარა? ხო აი როგორც არა ქალთეუზასაა ნახე. ასე რაღაცები ხო აბები კაბა გავულამაზოთ ჩვენ ქალთეუზას აქ მქონდა ყვითელი ძაფი რაღაცა მაგრამ აორთქლეს. იმ პატარა ბიჭმა ხვარცა იყო სტუდიაში დარბოდა. არ პატარა ბიჭი გარეზის და მანქანები დარბის. ეს საკმარისამა. კი. ნუ შე არ არის აუცილებელი მგვალი იყოს სხვადასხვა ფორმა შეგვიძლია გააკეთო რომ დავაწებოთ კაბასთან რადნა ოდნავ ეს არა რაღაცა. იცი როგორ შევღებე? აი ცუნა მალიერებმა იციან რომ გარდალამაზად გააკეთებენ და შიგნიდან რომ ცოტას რომ აიხალტურებენ ესე ვთქვა ჯარგონზე. ნუ ცოტა რთულია შიგნიდან შეღება. აკო ყვითელი გადმომაწოდეთ რომ ამიტანი გავიქაჩე. მადლობთ. ესეც გავიქაჩე. ესეც. აჰა. გაიხარე, კარგი მოხარ. გვაცადეთ რა ბატონო პროდიუსერო. ბატონო პროდიუსერო, საწაიღეთ ყვითელი ეს არა ქვია. მოკეთ კიდე ერთხელ შევასწავლოთ მაყურებელს რას ვაკეთებ. ქალთევზას, ქალთევზა ორი ერთი ქალთევზა გავაკეთეთ მეორე მომზადების პროცესშია და აი დავასრულებთ, ნახავთ, ეს არის საკიდი ისევ. ანუ უბრალოდ რაღაც აქსესუარს შეგვიძლია სანიშნეთა წიგში, წიგნებს კი. ოიშა, სანიშნე ძალიან კაია. ხო, ძალიან ის არის. გამოვა, კი. ვაი. აკო, შენ მოწოდება ხვარიპოვე? არანაირად. დედას გეფიცები. ვერანაირად. ცოტა სქერხელება ეს ქალთევზა გამოგვივიდა, მაგრამ რა ხან თქარი და მოგვიტები ისეთი ყოა, ამიტომ არაუშავს. ოი, მე მინდა სანიშნა. კი ბატონო, გასწავლი როგორ აკეთებ, შეიძლება გააკეთო ჩემო პრეკასო. ჩვენში სანიშნეა ბევრი ახარ ეს ორიგინალური. ხო, შემდეგ კიდე მომავალ. აა, გასწავლე გააკეთო, არ გაგიხეთ ეს კონსე და. ხო, რატომ მომატყუო რა? არა, ნახეთ როგორი ფერადია ჩემი. ეს გასწრება უფრო კარგი ფერები იქნება. ეხლა ეხლა ნახოთ. შემდეგ გადაცემაში მარი გაგიკეთებ სპეციალურად ჩვენ სანიშნეს, რომელზეც კატები ყვარს. კი, ძალიან. ხო და კატების კატის ფორმის რა. თან მეგონი ეს ახლა უფრო ცოტა დიდია პრინციპში ციგნის. ხო, დიდია უფრო ვიდრე ის. კი. თან ცოტა ცოტა ჩემსავით სქელი ის გამოვიდა. ხო, ეხლა მე უნდა დავიწყო. აა, ესე იგი მარის უკეთებ და მე არ მიკეთებ. შენ გიქსავს? ეს რომ მეკვეთს. შენც გითხარ. იქნება მეც მინდა ეს კატები კასო. და მე აკო. ხუმრო ფიმორი თქვა. თან დატურთული კაბასა. აი ბავშვური კაბა გამოგვიდა, მაგრამ არა უშო. ძალიან საყვარელია. რაღაცა ისეთია. რაღაცა ისეთია. ცერსკოლი. ცერსკოლი. ესე. ნიგანი ლოგიკურობის შეგზნებას ვკარგავ. ფელიცია შენ გადაცემის დროს ეს განცდა აღარ გვაქვს რომ პირდაპირეთ ერთში ვართ. ხო უნდა ვიყოთ ხერ ხوار არ აუცილებელი ნიღაბი გავიკეთოთ. კარგი, ახლა ამ წუთში ჩვენ არა გვაქვს ყვითელი ძაფი, მე აქ ამ აკლასის ესეთი ზორტები და ვეცდე, ოი, კიდეც დავიკეთოთ. ეს ესე რა დავკიდოთ, ხო? თქვი, აი ესე. მე ცოტა დავისვარო. ყვითელი თმები გავუკეთე ჩვენ ქალთევზას აი ძალიან ორიგინალური იქნება. ხო, რაღაცა ისეთ იქნება. ძალიან ლამაზი და საყვარელი. ქერა თმები. ხო, ბლანდინი გვეყოლება. აჰა. ბლანდინი. რას ფიქრობთ, სტერეოტიპი რო არსებობს ქერა თმიან ქალებზე? და მე შავ თმიანიც არის, ამიტომ ქერა თმიანი. ელისა. ელისა. ნუ რა ვიცი, მაგრამ ჩემ შემთხვევაში ვერც ქალს იტყვით და ვერც იმას, რომ აი ქერა მაგ თუ შავი. ეს არ დამაწუხებს მე. მაგრამ მომეხარე ხშენ მე დაიკავეს, არა, ესენი დაიკავე, გასწორებ. შენი ჩხუბეთ მაგაზე ჩემო ქრო. არა, მაგ საჩხუბეთ. მე ქერა თმიანი ვარ, შენი ასრიც? ნუ ყოველ შემთხვევაში შავ თმიანი ვარ ახლა ფაქტია. ნუ მაგ მე ქერას სხვანაირად მესმის მე მგონი. ხო, მე ქერა თმიანი და მეც მგონია რომ ექსტერიორი ეს სტატ. მე ქერა თმიანი ამ შემთხვევაში ვთქვი ის. ქეკა. ხო, იძახიან რომ ქერა თმიანები ცოტა ისეთები არიან, არავშეურეთ ხო საბაყენებ, უბრალოდ იძახიან. ამიტომ ვთქვი რომ შავ თმიანიც არა ზოგჯერ უტვინო. აი მაგრამ მოდელებზეც ამბობენ რომ აი მოდელები იმედად ბევრ ბევრ დროს უთმობენ თავიანთ გარეგნობას, რომ ხანდახან ავიწყდება სხვა რაღაცეებიც.
ხაეს მარტო მენგანი ესე ძიანა აი გუშინი ფოტოშორის მის საქარ მისები იყო ლადიოდენ ქალაქში დღესაც ხარმე გუშინი ძახვასეილები და ჩემ ძახდა ჩემ ძახსარა ჩემ მეგობრი ძახდა ეტაკენ და დაღმაცლამის ამოაყირავთ გოგოები მაგრამ არა გადაჩენილები ვართ ფაქტიურად ქართული ფეშენ სამყარო ხო მაგას შეხედულება მაგრამ არ მიტყვება ხო და მოკლედ ძალიან მოესიყვარულენ აიაქს ასე რომ აიექსს დასკვა ისეთ ამ შევე დავკიდოთ ხო სადმე ამას რამე ლენტი ხო არ ჭირდება კი კი ჭირდება თევზებით მიტო გამოგაჭრევინე უი თევზები ვეღა დაუკავშირე ხო მოიცეთ ძალიან რუსალკა და თევზები ვერ დაუკავშირე არა ანუ ამას როგორ შეიძლება გავკეთოთ მოიცეთ ერთი ძალიან პატრონა აი ხო არსებობს რომ ამბობენ ხოლმე რომ ჭუჭყანი ვარდისფერი არის რაღაც მაგათთან კოფტა სიტყვაზე. აი ჭუჭყანი ვარდისფერი შეგიძლიათ იყიოთ და რა უკნა საღებავი შეაყურებელი უყურებ და შეეცოდება. Ну რა უკნა ეხა ამას უფრო კარგად არ გამომდის. მე ამასობაში ვწtildeობ ჩვენ ქალთევზას ვარცხნობა გავუკეთო. ჭუჭყანი ვარდისფერი გამოდის ჩემი სკამის კარეს უკეთებ ერისო მოკრეკარე? რააცა მაგ დაკვარს. კარე. ეხლა ავიღოთ ჩვენისათვის ფერი, არა და ლურჯი ლენტი და გავუკეთოთ ბაფთა ჩვენ. სალაჭკას ვი რა მაგარია ხო რაღაცა ისეთ გამოდის ხარ დაგეხმარო არა მადლობ თვეცდები რომ მიგითონ ნუ არ არის ეს ვარდისფერი დამუშავებული ეს საღებავი და რა ქნა როგორ თქვა და ეს ქედა ნაწილი ფერადია ვიდრე ესა და ნაწილი ქედა ნაწილი უფრო ფერ ა ნუ მაგ ძალიან ბუნებრივია იმიტომ რომ ეს არის ბუნებრივი არ არის ბუნებრივი არ დათო ბუნებრივი ასე გამომივიდა და ბუნებრივი ამ შემთხვევაში იმიტომ რომ ქვედანაწილი უფრო ადრე გააფერა და ქვედანაწილი შეხებამისად გეთახვები ბუნებრივია უფრო აი ესე ჩვენი ქალთევზუშკები აი ესე ნახეთ წითელი უფრო მომწონს ხო რაღაცა ისეთი არის ეხა ვიღებ ერთ ეხა არა ეხლა ვიღებ ერთ ლენს ავიღოთ რა ფერია ვიღოთ ცისფერი მწვანე. ძამი ძალიან ჭრელი. აი, აა ეს ფერი. ყვითელი არ გვინდა. მოდი ავიღოთ ნული. აა, აიღეთ, ნებისმიერ გაგიფერადებთ. არ გვინდა, აკო გაფერადება? აი, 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 აი. მოდი აქ დავიწყოთ ერთი ქალთევზა, ესე გავაკეთოთ. უი, რა ლამაზი კადრია. უბრალოდ სუფანი ჩანوار. ვაი, ცახა წონაზე როცა იწყება, პარაკ ცოტა თავი შეიკავე, ძალიან გთხოვ რა. არა ნუ ეს ვარდისფერი ვერ დავაჭინე ფერი. არა, შენ უნდა გეთქვა, არა, ელისო, შენ დიდი არ ხარ ამ შემთხვევაში. არა, რა თქმა უნდა. ხო, ისე უნდა გეთქვა წესით. რა თქმა უნდა. ისე გამერთერო. ისე გამერთერო იყო რა. ისე გამერთერო, აი, ვერაფერზე ვერ გავფიქრო. ვერ ვიქნები ხალო, ესეთი ნათქვამი იყო, აკო ხა ეს შენგან. არა, ხო, ხო. რას ამბობ? ჰმ. აი, მას ხუმრობ. დავიხარლე. აა. ხუმრობ ამ ყველაფერზე და მეფიქრო. ეს რაღაცები მომწონს, აი, პირველი სამი წუთი. მერე უკვე ბავშვის არ იყოს ნახევარი საათი ყველა ბავშვი საყვარელია ნახევარი საათზე არა. მე ეს შეიძლებაში როგორ არის? საღლის პირობებში. აკა შენ შეთხოვში როგორ არის ბავშვებსა? ნუ ესეთი კითხვები არ უნდა დაასაზრო. ისეთ გამოხედვა ძალიან ძალიან მიყვარს ბავშვები რა თქმა უნდა. როგორც ყველა საათი. აკა აღიარე ხა არის ამაში სირცხვილი. არ არის ჩამჭრამადი. არ არის აუცილებელი ყველა როგორც გადაცემის დასაწყისში აღნიშნე ჩემ სათვალესთან დაკავშირებით. შესაბამისი ადეკვატური კითხვა დაკისრე ხომ იხდი? აა მე სამიხსენი. გარდა შეგვიძლია ახსნათ რაღაცა. აა კარგი, ველოდები. მე ვწtildeობ ჩვენ ქალთევზას დავაწებო. ანუ ორი ოი. ნუ სკამეიკა თვითონ გამომივიდა ესეთ როგორც ქუთაის ქუჩებში დგას. სკამეიკა. ხო, სკამეიკა, ანუ ახლა სკამი, ძელის სკამი. ძელის სკამი, ოკეი, მაგრამ ნუ ადამიანებს ხო მარტივენით უნდა ვესაუბროთ ამას ხო ადამიანები უძახით სკამეიკას. ოკეი. მე მეჩვენე ადამიანებს ვაპარაკო ისეთი ენით, როგორც მარტივად ეს. ოკეი. ოკეი. აი ესე. შევღებე ჩემი ჭკუი. მე თითებს არ დაგიწოვი მედია. ესე. აა, არის ახლა ეს. და კარგი ის ყოფილა კომბინაცია ლურჯი და ვარდისფერი. საერთოდ ლურჯი და წითელი ერთად არ მოსულა, მაგრამ ლურჯი და ვარდისფერი რაღაც გამოვიდა, რა ვიცი. ხა, ძალიან წითელი მაინც უცხოა, მაგრამ ორივე ხო ესეთი ძლიერი ფერია და ერთად როგორ შეიძლება? მოიც მომენტის ამფერებად ხდება ლურჯი, წითელი და ყვითელი. როგორ იქნება? ძირითად ფერებია. ძი და მე ყველაფერი ერთად ესეთი. მოიცოს ლურჯი და წითელი ერთად, ნუ რა გავაკეთო ახლა? გადავრეკოთ ეს ისტორიასთან გავიგოთ.
გამატარეთ. მე მგონი ამ გოგოსაც ეთქმის თავისი სიტყვა. ანუ თავის ზონაზე არა ნამდვილად, მაგრამ ხო, მაგრამ ნუ გაცენ. ამ გამონებაზე არ დაობენო, მაგრამ ძირთან დაობენ მე მომცოს ლურჯითაც თელი ერთად. ხო, მე ვცდილობ აქ ჩავახლა ფორტო და მივაწებო ესენი. ლურჯი ზოგადად კარგი ფერია. ძალიან კარგი ფერია ლურჯითაც ისფერი. Ну, ვარდისფერი ალბათ არც ის. Ну, მოკლედ ამას შემდეგ უკვე ეთეს გან თელისო დაამთავრებს. აი ესე ფერების რამბავში. თუცალია რომ დამამაგრებიო, ხო? მოდი მე დავამაგრებ კიდე. მამაცი? ოღონდ თხილად არ დაისვა რა, იმიტომ რომ ახალი შეღებილია. ესე ჩვენი ქალთევზები თქვენ შეგიძლიათ. უი, ძალიან გამოვიდა. აი, ჩვენ დასაწყისში თქვენ გვაქვს კიდეც ესე რა, თევზები, მაგრამ უი, რა, მასე ამას მე სახში წავიღებ და არ გავყიდი. ან შენი ყიდი. ან შენი ყიდი. ან მე ვიყიდი, ხა. თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ გამოჭრათ და სიგძის თქვენი სურვილის და მიხედვით მიაწებოთ და დააგრძელოთ ეს აკიდი. ამ შემთხვევაში მე გადავწყვიტე რომ ერთი თევზი გავუკეთებინა და მაინც კომბინაცია რაღაც შეიქმნა ესეთი ესა. მე ძალიან მომწონს ერთი სიტყვა, ძალიან ესეთი არის ზღაპრული. შეგიძლიათ მოდი დაახლოებით დავითვალოთ რა დაგვიჯდა ახლა ეს. აკო ანგარიში. მე ანგარიშს, იმიტომ ბამბო ბოლოს, იმიტომ ვკითხულობ რომ ადამიანებს უთხრათ რა დაჯდა ეს ყველაფერი, ანუ ის რომ ძალიან იაფი დაგვიჯდა ამის გაკეთება. ლარი ნახევარი ლარამდე დაგვიჯდა ეს ყველაფერი. ჯამში ორი ლარი დაგვიჯდა ალბათ ეს ყველაფერი და პლუს ოქროს ხელები, რომელიც უნდა გვქონდა სხვანაირად არ გამოგვიდა. მე ძალიან ლამაზი არის, ნუ თუმცა მე მეგონა რომ ვერასოდეს ვერ შევღებავდი ხა იმ მომავალში, მაგრამ დავაკეთებს. კარგი, შეგვიდა დავკიდოთ ხო ეს პრინციპს? კი, ეს შეგვიძლია უკვე დავკიდოთ. ხა ისე არა, როგორც ესე ეკიდა, მაგრამ ნახეთ, აბა ერთი წამით აი მე მგონი ლამაზი გამოგვივიდა. ცოტა ხო, ეს ჯობია შეკრა. თევზი შეგიძლიათ თქვენ დააფერადოთ თქვენი სურვილის და მიხედვით როგორც ჩვენ ქალთევზებს აკაბაზე დაწებთ. კაბაზე არა, კუძზე დაწებთ რაღაცები. ის ასევე შეგიძლიათ თეკაზე თუ იმუშავებთ, როგორც წინა გადაცემაში გაჩვენეთ. შემოყვეთ ან ლიანდაგით, ან უბრალოდ ბისერები და დააკრათ ნევსით ძალიან ბევრი და აფერადი და გამოვალ რაღაც ესეთი ძალიან ლამაზი. ეს ერთი ქალთევზა, ესეც თევზი და ესეც მეორე ჩვენი. და ჩვენი სკამი, რომელიც შევღებეთ და წინა გადაცემაში უბრალოდ გავაკეთეთ და ეხლა უკვე შევღებეთ, რომელიც გამოდის ამ ფერადი. ძალიან ლამაზი. და ამას არ გავყიდი 5 ლარზე ნაკლებად აუქციონზე. ძალიან ლამაზი. აი, უკან ხედა არა ჩვენო, და არა გახეთ. ხო, ესეთი გამოვიდა. ცოტა გაეჭედა. არა, შეხოთ უნდა ყოფილიყო და ანდა. ელისო შეარემო. ხო, არა, იყოს, არაფერი არ არის პრობლემა, დავდგათ ისე როგორც არის. ნუ თუმცა ეთყობა, ეს არის პროფესიონალის გაკეთებული, ეს არის არაპროფესიონალი შეღებილი. უფრო აკო, ეს არის ამას ვყიდით რამდენ 20 ლარად, ხო, თუ რამდენ? არა, 5 ლარი. 100. ამას. 5 ლარი. აკო, აი ასეთი იაფათ არ შეგიძლიათ აკოს გაკეთებული არ ხომ? ამას ვყიდით 1 ლარად, იმიტომ რომ მე უნდა ვიყიდო. არა, ეს ისეთ რადას? ეს მომწონს, სალამა. დიდი მადლობა, ელისო. ჩვენ გვპირდებით, რომ ახალი წელს ძალიან ბევრ საინტერესო რაღაცებს გავაკეთებთ. აი ესეთებს გავაკეთებთ ფანჯარას დასაკიდებლად და გველოდეთ. აა, ოღონდ შეიძლება ესენი იყოს სანტა. აა, რა მანქანაა. ძალიან ლამაზი იქნება. მოკეთე იდეები ბევრი გვაქვს. მე ძალიან დღემდე ჩვენ ნამუშევარი. აა, შესანიშნავად იმუშავე, უკაცრავად გაწყვეტე, მაგრამ შესანიშნავად იმუშავე. შესანიშნავად გავღიები. ხო, მალი არის. ეს მუშაობა ესეც მომავალში ხვდანდა გისმენთ. ეკლამა გველოდება წინ და ბოლო რუკა. კარგად დავიწყოთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.